დამთავრდა ჯგუფური ეტაპი, იწყება ფლეიოფი და ძალიან გაკვირვებული ვარ, იმიტომ რომ საერთოდ სხვა რაღაცეები მისტორდება მუნდიალზე და საერთოდ სხვა რაღაცეები მეგონა რომ გამისტორდებოდა. სუსტი გუნდები რომ ძლიერებს უგებენ ყოველთვის ძალიან კაი სანახავია და ჯერჯერობით ყველაზე კარგი მოგონებები ჯგუფური ეტაპიდან იყო, რომ ბევრი აფსეთი მოხდა და ბევრი სიურპრიზი შემოგთავაზეს, მაგრამ თან გრანდების განლაგება დაალაგდა ძალიან კარგად და მაგაზეც ვილაპარაკებ. თქვენ როგორ მოგწონთ მუნდიალი? პირველ რიგში ეგ დაწერთ კომენტარებში, ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი და დალაიქეთ ვიდეო და დავიწყოთ. ძალიან კონტროვერსიული რაღაც გაიჩნდა მატჩის საუკეთესო ფეხბურთელის ჯილდოები და მეც ბევრ რამეში არ ვეთანხმებოდი, მაგალითად ჩემი მოკრძალებული აზრით იოსკო გვარდიოლს მოპარეს ერთი MVP და მე პირადად მაგას მივცემდი მატჩის საუკეთესო ფეხბურთელის ჯილდოს ბოლო ტურში და კონტრაქტს რო რეალში გადმოვიდეს ხვალვე. მარა მაინც ძალიან საინტერესო სტატისტიკა. ამ მხრივ ყველაზე კარგი მუნდიალი ჯერჯერობით აქვთ ჩელსის ფეხბურთელებს, ხუთჯერ დასახელდნენ მატჩის საუკეთესო ფეხბურთელებად არისტოკრატები. მეორეზე არის PSG და იდეაში პირველზე უნდა იყოს PSG, იმიტომ რომ ყველანი ვლაპარაკობდით რომ მუნდიალის ფავორი ფავორიტები ვინც არიან, ყველანი პარიზში თამაშობს. ალბათ ნეიმარის ტრავმამ გამოიწვია ის, რომ მეორეზე არიან 4 MVP-ით და მეორე მოდიან მანჩესტერი, რეალი და ბარსელონა 3-3-ით. ტურნირის დაწყებამდე ვლაპარაკობდი იმაზე, რომ რონალდუს, მესის და რობენს ჰქონდათ ყველაზე მეტი MVP. ეხლა ცოტა ჩამოიჩოჩა უკან რობენმა და მესი და რონალდუ დაწინაურდნენ, კიდე თითო MVP აიღეს და მეოთხე ადგილზე რობენის მერე შემოგვიერთა და ლუკა მოდრიჩი, რომელსაც 2 აქვს უკვე მუნდიალზე. მოდრიჩს აქვს 5 ჯამში და ასევე 5 აქვს ლუის სუარესს. სუარესი გავარდა უკვე მუნდიალიდან და მესი, რონალდუ და მოდრიჩი არიან ტიპები, ვისაც კიდე შეუძლიათ რომ აკრიფონ ამ მუნდიალზე all time list-ში მატჩის საუკეთესო ფეხბურთელის ჯილდოები. მესი და რონალდუ ძალიან თანაბრად და საინტერესოდ მიდიან, იმიტომ რომ აქამდე რონალდუ უსწრებდა გოლებში, ეხლა გათანაბრდნენ, 8 გოლი აქვს ორივე მსოფლიო ჩემპიონატებზე და ძალიან საინტერესოა, რადგან ძალიან დიდი ალბათობით ორივესთვის არის ბოლო მუნდიალი, ვინ რომელ ადგილზე დაამთავრებს. აქამდე იყო რაღაც 30-მეათე და 48-მეათე ადგილებზე იყვნენ, მაგრამ ეხლა ნელ-ნელა მიბობღავენ და მიბობღავენ უფრო წინ და რავი. ტომას მიულერზე მაგლა მაინც დაამთავრონ, იქნებრო თავიანთი ეპოქის ტოპ სკორერები მაინც იყვნენ. ბოლო ვიდეოში, რომელიც რონალდუზე მქონდა, ძალიან გამიბრაზდნენ მანჩესტერის ფანები, იმიტომ რომ თვითონ ვიდეოში არაფერს არ ვიზახი ისეც, მაგრამ სათაური ერქვა კარიერის ცუდი დასასრული თუ რაღაც და მეჩხუბნენ, რომ რა ის რონალდუს კარიერის ცუდი დასასრულიო, აქეთ რატო ზიხარ, იქ დაჯექი რა, შეჩვეულიო რო გიყურებ. და ამ სათაურის გამო მეჩხუბნენ, რომ რა ის რონალდუს კარიერის ცუდი დასასრულიო, ეგ და ტენჰაგიო დაიპყრობენ ინგლისს ერთადო და უნდა დავუარო ეხლა სათაო, დავურეფლიო იმ კომენტარის ავტორებს, ნეტა ეხლა რას ფიქრობენ რონალდუს კარიერის დასასრულზე. ხოლო მაგ ვიდეოში ვლაპარაკობ, რომ რონალდუს ჭირდება ისეთი გუნდები, სადაც ჯგუფურ ეტაპზევე არ მოუწევს რომ დაიხარჯოს. და დაახლოებით ეგეთი რაღაც გამოუვიდა ეხლა ამ მუნდიალზე, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს წინა ევრო, გვახსოვს წინა მუნდიალი, სადაც ჯგუფურ ეტაპზე საშინელი რაღაცების გაკეთება მოუწია კრისტიანოს მარტო იმისთვის, რომ გასულიყო ჯგუფიდან, და გვახსოვს ბოლო სეზონი, სადაც ჩემპიონთა ლიგაზე მოუწია იგივე საშინელებების კეთება ჯგუფში. სამივე მაგ შემთხვევაში რონალდუ მერვედ ფინალშივე უშანსოდ გავარდა ისე, რომ არც გოლი არ გაუტანია, არც არაფერი არ გაუკეთებია. და თუ ჩემი თეორიით მაგ დრო საკლდა ზუსტად ეგ გუნდი, რომელსაც ამის გარეშე შეეძლო ჯგუფიდან გასვლა, არ მეჩხუბოთ რონალდუს ფანები, ვიცი რომ იქ პენალტი მოიპოვა და გაიტანა და ეგ იყო იმაჩის ყველაზე მნიშვნელოვანი გოლი და მეორე თამაშში ამის თავის მოქნევამ შექმნა გოლი და ეგ იყო ყველაზე მნიშვნელოვანი გოლი და მესამეში არაფერი რო არ უქნია ამას, წააგეს ეგ თამაში, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ თვითონ რონალდუ არ არის კმაყოფილი თავისი ჯგუფურ ეტაპზე გამოსვლით და თან დიდად არ დახარჯულა რა, ანუ ის არ არის რომ ვაიმე აი აწი რაღა უნდა გააკეთო სამისმა რონალდუ, მეგეთი რაცა არ არის. საკმაოდ ცუდი თამაშები ჰქონდა თავისი სტანდარტით და რორამე პრეტენზია ვერ ექნება თავისი გუნდის მიმართ, რაც ყოველთვის შეიძლება, თითქმის ყოველთვის შეიძლებოდა რომ ქონოდა ხოლმე, როცა საქმე პორტუგალიის ნაკრებს ეხება. ეხლა პირიქით პორტუგალიის ნაკრებს შეიძლება რომ რონალდუსთან ჰქონდეს პრეტენზიები და ეს როგორც წესი რონალდუზე მოქმედებს ხოლმე ძალიან კარგად, მარა თან ის არის თემა რომ ვლაპარაკობ იმაზე რომ წინა სანაკრებო ტურნირებზე უწევდა ხოლმე ცუდი ნაკრები, რომლის თრევას ჯგუფიდან თვითონ უწევდა, მაინც და მაინც ეხლა როცა უკვე შეიძლება მართლა ბებერია, ანუ კარიერაში პირველად რონალდუზე იმის თემა შეიძლება რომ ასაკი დაეწია და როცა
რამდენიმე თვის წინ საშინელი ტრაგედია დაატყდა თავს და გარდაიცვალა ახალშობილი. ვაფშე რის მერეც ფეხბურთელს აღარ გავს საერთოდ, მაინც და მაინც ეხლა დაემართა ეს. ამიტომ რამდენად კარგიც არ უნდა იყოს ეს ზოგადად რონალდუსთვის, შეიძლება ეხლანდელი რონალდუ არაძალებს ზოგავს ან რაღაც მართლა აღარ შეუძლია და მართლა ჯგუფურ ეტაპზე რაც ვნახეთ, ეგ არის რონალდუს მაქსიმუმი. ძალიან კაი იქნება ფეხბურთისთვის თუ ეგრე არ არის და ფლეიოფის ნუდლ ჰერო რონალდუ გაგვეჩითება, მაგრამ თან უნახავთ, არ ვიცით ჯერჯერობით არავინ. ბოლო ცეკვა თუ ექნება კრისტიანოს ამ მუნდიალს. რაც შეეხება მეორე გოუტს, მეორეს, ანუ ადგილზე მეორეს კი არა, ანუ ერთი გოუტი, მეორე გოუტი. მარცხენა გოუტი, მარჯვენა გოუტი, არ ვიცი. მაინც, ანუ არგენტინის ნაკრებზე რამდენიც არ ვილაპარაკეთ, რომ აი ესეთი გუნდია და ძლივს მესის კარგი გუნდი ეგერსა და რაღაცა და რაღაცა, მაინც ზუსტად იგივე მოხდა, რაც ხდებოდა ხოლმე ყოველთვის, რომ ძალიან ცუდი თამაში ჩაატარა არგენტინამ, მეორე თამაში დაიწყო და მესის სათრევები გახდნენ ისევ. მესამე მატჩში უკვე მესი ცუდი რაღაც გააკეთა, პენალტი გააცუდა და მაგის და მიუხედავად მოიგო არგენტინამ, რაც ძალიან კარგი მომასწავლებელი უნდა იყოს, იმიტომ რომ წინა კოპაზე იყო სიძლიერე არგენტინისის, რომ პირველი თამაში ყველაზე ცუდად ჩაატარეს და ბოლო თამაში ყველაზე კარგად, ანუ ტურნირის განმავლობაში შევიდნენ ფორმაში. ეხლაც თუ იგივე მოხდება, ძალიან კაი იქნება, იმიტომ რომ საუდის არაბეთთან წაგების მერე მე ვამბობდი, რომ ძალიან ადვილი დასანახი იყო თუ რითი შეიძლებოდა გამოსწორება არგენტინის თამაშის და სკალონი თუ ამას იზამდა, აუცილებლად უკეთესად ითამაშებდნენ. ერთი მთავარი რაც იყო რომ ენცო იყო დასაყენებელი, იმიტომ რომ ენცო არის ყველა დროის მეორე საუკეთესო ფეხბურთელი ფედე ვალვერდეს შემდეგ და როგორც კი სათამაშო დრო მიეცა, ფენომენალური იყო, ღვთაებრივი გოლი გაიტანა. რა თქმა უნდა, გეუბნებოდით მე, რომ ენცო ფერნანდესი რამდენი პოსტი მაქვს მაგაზე ამხანაგებში, ბენფიკაში ეგრე დაიწყო, რომ საოცარი გოლები გაქონდა პირველ 4 თამაშში, 4 გოლი შეაგდო და არგენტინაშიც დაიწყო მუნდიალზე საოცარი გოლით. ამიტომ ენცოს თამაში არის ძალიან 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 მნიშვნელოვანი საუდის არაბეთთან, რომ დაიწყო, არც იმ თამაშს არ წააგებდნენ. მაგრამ თან ასევე ძალიან კარგი იყო, რომ წააგეს ეგ თამაში თვითონ არგენტინისთვის, იმიტომ რომ ეხლა რომ ჯერ კიდე სამივე თამაში მოგებული ქონდეთ და ეხლა რომ ჯერ კიდე ის დაუმარცხებელი სერია მიდიოდეს, თუნდაც ავსტრალიასთან რო გამოსულიყვნენ და რაც საუდის არაბეთთან მოვიდათ, ის რო ეხლა მოსვლოდათ, ძალიან ჩვეულებრივი ამბავი იქნებოდა და საერთოდ არ გამიკვირდებოდა. მაგრამ რადგან ერთხელ უკვე მოვიდათ საუდის არაბეთთან, ეხლა მგონია რომ უფრო ყურადღებით იქნებიან და ეგეთი აფსეთი აღარ მოვოთ და თუ წააგებენ, წააგებენ, იმიტომ რომ მეტოქე გუნდი აჯობებს. ის ტყუილი იყო, რომ დაიწერა, რომ კემპესმა გააცუდა 78-ში და მარადონა 86-ში, იმიტომ რომ 78-ში პასარელა ურტყავდა პენალტებს და მარადონას ერთ-ერთი პენალტი 90-ში აქვს აფუჭებული ისიც პენალტების სერიაში. მაგრამ ცრურწმენები თუ გინდათ არგენტინის გულშემატკივრებს, არგენტინას ძალიან კარგად აქვს დაცდილი მუნდიალზე, რომ გუნდის ერთ-ერთი ლიდერი ტრავმას იღებს და მის მაგივრად რომ ბენფიკაში მოთამაშე ფეხბურთელის სახელად ინცოდგება ძირთადში, იმიტომ რომ ბოლოს ეგრე მოხდა, ფინალი ითამაშა იმ სუფლიო ჩემპიონატზე არგენტინამ. ამიტომ მაგ ცრურწმენას გაყევით. ბიურმა მკითხა, რატო არ ვილაპარაკე მუნდიალის პრევიუში ჰოლანდიაზე, მithmetes ამხანაგებს ჩვენც არიან, იმით მომკითხეს, იმიტომ რომ თუ არიცით, ვანის ტელროი დაინიშნა PSV-ს მწვრთნელად და აბსოლუტურად ყველა თამაში PSV-ში ამ სეზონში ნანახი მაქვს, შესაბამისად კოდი ხაკმო რო ძალიან ძალიან მაგარი ფეხბურთელია, მაგას ვადევნებ თვალს აგვისტოდან. ხო და ჰოლანდიაზე იმით არ ვილაპარაკე მუნდიალის პრევიუში, რომ დამავიწყდა. ანუ პროსტა აი ესე მუნდიალის ფავორიტებს ვილაპარაკობდი და ჰოლანდია არ გამხსენებია, მიუხედავად იმისა, რომ არ ვიცი, არ მაქვს გამართლება დიდი ბოდიში. უყურებ ჰოლანდიას, ხაკმოს გოლებს აღნიშნავ გიჟივით, მაგრამ დამავიწყდა წინა ვიდეოში ამაზე ლაპარაკი. ამხანაგებს ჩვენს იყავით, იცოდით, რომ ხაკმოზე ვგიჟდები. ყველაზე მოსაწყენი ჯგუფი ჩემთვის იყო ინგლისის. თვითონ ინგლისის ბრალი არ არის ეს, მაგათმა ითამაშეს მარტო ფეხბურთი, მაგრამ სხვას არავის არ უთამაშია და აი მენა ეგ დღე რო იყო ხოლმე, რომ ჰოლანდიის და ინგლისის ჯგუფები თამაშობდნენ, მეგონა რომ მუნდიალი მაგ დღეებში არ ტარდებოდა, იმიტომ რომ ძალიან ძალიან არ მაინტერესებდა. მაგრამ ინგლისის ნაკრებმა ორი ძალიან კაი თამაში ჩაატარა და ძალიან სიმპათიური ნაკრები არიან. ინგლისის ნაკრებზე წინა ვიდეოში
ვიხუმრე, როცა ვთქვი, რომ ანუ ვიხუმრე რა თან კლოპის ლივერპულს შევადარე, როცა ვთქვი, რომ აი კლოპის ლივერპულმა რო პრემიერ ლიგა მოიგო და კოვიდი და დაიწყო, ეხლა ინგლისმა რო მუნდიალი მოიგოს, მესამე მსოფლიო ომი დაიწყო თქო, მაგრამ თან ის ვთქვი, რომ არავის და ნაკლები ფავორიტები არ არიან თქო და იმას გავუსხაზი, რომ ბოლო ორ სანაკრებო ტურნირზე ფინალი და ნახევარფინალი ჰქონდა დადებული, ხო და როგორც ლივერპული იყო, რომ უკვე ბოლოსკენ ყველანი ხედავდით, რომ ძალიან მაგარი გუნდი იყო, მაგრამ სანამ რამე არ მოიგეს, მაინც დასაცინი მაინც დაცინვის საგანი იყვნენ, ეგრე არის ეხლა ეს ინგლისის ნაკრები. ყველანი ვხედავთ, ბოლო მესამე ტურნირია ვხედავთ, რომ ძალიან კაი ნაკრებია, მაგრამ სანამ რამეს არ მოიგებენ, იქამდე არ არის სერიოზულად განსახილველი გუნდი. მაგრამ თან, ნუ რავი, კლოპის ლივერპულს ვადარებ, ხო და ნუ მიბრაზდებით ინგლისის ფანები. ბევრმა ინგლისის ფანმა, არ ვიცი რატო, მაგრამ კონკრეტულად ინგლისის ფანებმა წინა ვიდეოზე მიკომენტარეს, რომ ინგლისზე ევროპაში ხუნობ, შენ ჰოლანდიის ფანი ხარო და არო არ ჰოლანდიის ფანი, ჰოლანდიის ფანი როგორ გამახსენდებოდნენ მაინც დედამოწმული წინა ვიდეოში, მაგრამ არ გამახსენდნენ. საიდან მოიტანეთ, რომ ჰოლანდიის ფანი ვარ, არ ვიცი. არ ვიცი, იქაც სამშიც რო ვიყავი, კარლო მატინოვმა ვისაო რა ქვია, შენ ჰოლანდიის ფანი ხარო და დიკ ადვოკატის ზედმეტ სახელი მკითხა ქუიზში და რაღაც პატარა გენერალი თუ რაღაცა იყო, რაც ცხოვრებაში პირველად გავიგე, ანუ ეხაც მწყინს, რომ დიკ ადვოკატის ზედმეტ სახელი რა არის, ვიცი, ხო და არ ვარ ჰოლანდიის ფანი ხალხო, ნისტელ როის ფანი ვარ და 2008 წელს ვუყურებდი ჰოლანდიას და გულშემატკივრობდი ნისტელროის გამო. ისევე როგორც ახლა PSV-ს ვუყურებ და გულშემატკივრობ ნისტელროის გამო. ნისტელროი არის ჩემი ცხოვრების სიყვარული. ჰამბურგის და მალაგას თამაშებს, როგორც რეალის თამაშებს ვუყურებდი მაკვერეში, ისე ვუყურებდი მალაგას თამაშებს ნისტელროის გამო. ხო და ჰოლანდიის ფანი არ ვარ. საფრანგეთის თამაშების ყურებამ ამ მუნდიალზე ასევე მიმოხვედრა, რომ აი საერთოდ არ მაინტერესებს მბაპემ რა მაწყენინა და რითი დამგრუზა. აი არანაირი წენა არ მაქვს ტიპის მიმართ, როცა უნდა მაშინ გადმოვიდეს, თუ უნდა სუნუ გადმოვა, მაინც მიყვარს და მაინც ჩემი საყვარელი ფეხბურთელია. მაგრამ თან იმედია, რომ გადმოვა და რამდენი წელიც უნდა დავველოდები, მართლა არ არის პრობლემა. მიყვარს, იმედი მაქვს, რომ ამ მუნდიალსაც მოიგებს, შემდეგსაც და მერე მეოთხესაც მიაყოლებს, რომ პელეს გადაუსტროს. მბაპე არის ყველა დროის საუკე, აი ძალიან მიყვარს. ანუ ტიპა რა გამიკეთა, უნდა მეზიზღებოდეს, მაგრამ მიყვარს. იმედი მაქვს, რომ 32 გოლით დაამთავრებს მსოფლიო ჩემპიონატს, რომ კლოზეზე ორჯერ მეტი კონდეს და ყველა რეკორდს მოხსნის, რაც კი არსებობს. და ჯერ მეგონა, რომ ამ მუნდიალზე საფრანგეთის ნაკრებისკენ კარგად ვიქნებოდი განწყობილი და იქით მბაპე რო რაღაცებს გააკეთებდა, მეწყინებოდა ხოლმე და პირიქით ვარ, საფრანგეთის ნაკრები არ მეواسება. ვაფშე არ მიხარია გოლები რო გააქვთ, მაგრამ მბაპეს რო გააქვს, უბედნიერესი ვარ ხოლმე და მბაპეს ყველაფერს გულშემატკივრობ. არ მკიდია, არანაირი წენა, არანაირი ყოფილი, მბაპე არის ჩემი სიცოცხლე. და რაც შეეხება ჩემს სიცოცხლეს, დღეს უნდა გავიდეს კაკრას მგონი, დათაერაძეს თან უსტუმრად ვიყავი მთავარ არხზე და ფლიკის გერმანიაზე რო ვილაპარაკე და ანუ ტიპებს შანსი ჰქონდათ, ანუ ფლიკის გერმანიაზე როცა ამხანაგებში ვღადაობდით, ხო ზუსტად ესეთი რაღაცა გვინდოდა რომ ექნათ რა, ანუ მსოფლიო ჩემპიონები ვერ გახდებოდნენ რა თქმა უნდა, მაგრამ აი რაღაცა საკულტო ექნათ, რომ სამუდამოდ ლეგენდები გამხდარიყვნენ ჩვენთვის და ზუსტად ეგეთი რაღაცის შანსი ჰქონდათ კოსტარიკასთან, რომ წაეგოთ და გაეშვათ და ის სამი წუთი ყველაზე ბედნიერი ადამიანები ვიყავით სამყაროში, რომ მეთქე აი ფლიკის გერმანია, მაგრამ მაგარი ბანძები გამოდგნენ, იმიტომ რომ ვერც დიდი ანგარიში თუ ვერ მოიგეს და არც წააგეს, როცა წასაგები იყო. ანუ რანაირი გერმანელები არიან, არც დიდი ანგარიში არ მოიგეს და ბარსელონას ხალხი ჯგუფში ვერ ჩატოვეს. ანუ ჰანსი ფლიკმა რანამუსით უნდა თქვას, რომ გერმანელია. ორი რაღაც რაც ფეხბურთში გერმანელს ევალება, ვერც ერთი ვერ შეასრულა. კეილორ ნავასისთვის 4 გოლის გატანა არაფერი არ არის, მაგას პლიუსად ვერ დაგიწერ. პირიქით, მარტო 4 გოლს რო გაუტან, როგორც ესპანეთმა გაჩვენა, მაგარი ცუდი როჟა ხარ კეილორ ნავასთან, ხო და რავი, ძალიან მეწყინა, იმიტომ რომ რასაც ველოდებოდი ფლიკისგან, მაგის გარდა ყველაფერი გააკეთა. და დავშორდით ერთმანეთს, გადავაყენეთ ქოვერი ჯგუფში, ენრიკეს ესპანეთზე გადავედით. არადა ფლიკის გერმანიის მაისური მაჩუქეს ტეტრისში და მე მეგობარმა ჭიქა მომიტანა ფლიკის გერმანიის, მაგრამ რას ვიზამთ, გაგვისროეს იმედები. და იაპონიაზე ხო გეუბნებოდით, რომ წაკითხული მაქვს, რომ ძალიან კარგ ფორმაში არიან, თქო, თურმე სწორად წამიკითხავს. ძალიან გამიხარდა ბელგიის და დანიის ნაკრებების ჯგუფში ჩარჩენა, იმიტომ რომ ფელიგულით ვაჰეითებ მაგ ნაკრებებს.
მაგრამ მე ძალიან სწორად აღმინიშნეს გუშინ, რომ რაზეც დაუცინოდი და ვაჰეითებდი მაგ ნაკრებებს, ზუსტად იგივე მომივიდა მეც ურუგვაიზე და ღირსე ვიყავი მაგ მხრივ, მაგრამ ფედე ვალვერდე სტივენ ჯერარდს გავსმეთქი, რომ ვამტკიცებ, აგერ იმაშიც დაემსგავსა, რომ ნაკრებში ორივე ძალიან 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 არასწორად იყენებენ. რაც შეეხება ბრაზილიას, ტურნირის power favorites, ძალიან ისე მოხდა თითქოს, რომ ბრაზილიის და არგენტინის მხარე არის ბევრად უფრო ადვილი, ვიდრე მეორე მხარე. მუნდიალზე იდეაში არ არსებობს ადვილიბადე, მაგრამ მე რო ტიტე ვიყო, აქეთ მხარეს მენდომებოდა ყოფნა ცალსახად. ეხა კაკას მთავარ ახსნა რო ვიყავი, მან ვილაპარაკე, რომ 2026 წლის მუნდიალი არის ჩემი საყვარელი, იმიტომ რომ მაგ მუნდიალზე მოხდა ის, რომ ყველა ვინც ჯგუფიდან უნდა გასულიყო, გავიდა ჯგუფიდან. ერთ-ერთი კარგი ნაკრები, რომელიც მაგდროს ჯგუფში ჩარჩა, იყო ხორვატია. მეოთხე ფინალები მაგ წლის იყო. 21 საუკუნეში თალსახაც საუკეთესო, იმიტომ რომ 8 გუნდიდან 7 თავისუფლად შეიძლებოდა რომ გახდარიო ჩემპიონი. და წლევანდელი მუნდიალი შესაძლოა მეოთხედფინალებში გვეწყინა ბევრს, რომ ორი გრანდი ერთმანეთს პრაქტიკულად არ შეხვდა, მაგრამ ის ყოველთვის ნიშნავს იმას, რომ შეიძლება გქონდეს საოცარი მეოთხედფინალები, სადაც ყველა გრანდი ერთმანეთს შეხვდება და მართლა ისევ ისეთი მეოთხედფინალები მივიღოთ, სადაც ყველა გუნდი შეიძლება რომ გახდეს ჩემპიონი. 2006-ში ჩემს საყვარელ მუნდიალზე ორი ფავორიტი იყო, რომელიც დამარცხდა მეოთხედფინალებში. ერთი იყო ჰოლანდია, რომელიც პორტუგალიასთან იკლებოდა ფავორიტად და გავარდა, და მეორე იყო ესპანეთი, რომელიც შეიძლება გაიკვირდეთ, მაგრამ საფრანგეთთან იკლებოდა ფავორიტად. და ზიდანმა გააგდო პუიოლი და იკერი, რომ აქეთ იქით გაუშვა. ხოდა, ამ მუნდიალზეც ეგრე რომ მოხდეს, ანუ ორი გრანდი, რომელიც მეოთხედფინალში გავარდება ესპანეთი და ჰოლანდია რო იყვნენ, ისიცით რას იზამს. და ვიცი რომ ყველანი ვფიქრობთ მაგაზე სადღაც უკან გონებაში, მაგრამ თან ყოველს გონია რომ ძალიან ზღაპარია და არ მოხდება ეგ, მაგრამ რო რამე ესპანეთის და ჰოლანდიის გავარდნა გზას გაუთავისუფლებს მესის და რონალდუს. ანუ ძალიან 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 რეალურს გახდის და ეხლა ჩემზეც არ არის ეს რეალური და ძალიან პატარაა იმ შანსი რომ ეგ მოხდეს, მაგრამ რო რამე ნახევარფინალამდე ძალიან ადვილი გზა უჩნდებათ მესის და რონალდუს და მე უკვე მართლა შეგვეძლება მაგაზე ოცნება, იმიტომ რომ ნახევარფინალში უკვე ყველაფერი შეიძლება რომ მოხდეს. ეხა გუშინ დაიწერა რაღაც მთელ ჰოლანდიის ნაკრებს კოვიდი აქო, მათ შორის დე იონგსო და ეგეთი რაღაც რომ მოუვიდეს ბრაზილიას ნახევარფინალში ძალიან წყნარად შეიძლება რომ გავარდნენ და აქეთაც რავი ორი რაღაცა მინდა რა მეოთხედფინალებიდან, ერთი რომ ყველა გრანდი გავიდეს უეჭველი, რომ გქონდეს ისეთივე კარგი მეოთხედფინალები როგორიც გქონდა მაშინ და იმის მერე როგორიც არ გქონია, ან თუ ეგ არ მოხდება როგორმე რომ მესი რონალდუს ფინალი გაიწუროს, იმიტომ რომ კი ეხა მბაპემ რომ მოიგოს არ მეწყინება, მაგრამ აი ბრაზილიამ რომ სოფლიო ჩემპიონატი მოიგოს არაფერს არ მომცემს ეგ რა, მიუხედავად იმისა რომ გულშემატკივრობ და ძალიან მინდა ვინის და როდ არ იქნება რაღაც ეპოქალური და ვაიმე დედა მესის და რონალდუს ბოლო მუნდიალი და რაღაც არაფერი არ იქნება. აი ისეთი მუნდიალი რო იყოს როგორიც მინდა რო იყოს, რამე ეგეთი უნდა მოხდეს. ან მესი ან რონალდუ უნდა გავიდნენ ფინალში, ალბათ უფრო მესი, მაგრამ ორივე რო გავიდეს ვაფშე მაგარი იქნება. შესაბამისად, პრედიქშენებს არ ვამბობ, ამჯერად სურვილებს ვამბობ მარტო, იმიტომ რომ პრედიქშენები რა არის, ხა არ მგონია, არ მინდა, ძალიან არ მინდა, რომ რაღაც ჰოლანდია გააგდოს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ან რაღაც, იმიტომ რომ არგენტინა ჰოლანდია ბევრად უფრო საფეხბურთო თამაში იქნება, ვიდრე არგენტინა ამერიკა. და იქით რაღაც მოროკო, პორტუგალია ან ესპანეთი შვეიცარია არ იქნება ისეთი მაგარი, როგორც იქნება ესპანეთი პორტუგალია. ამიტომ ძალიან უგულშემატკივრობ იმას, რომ ყველა გრანდი გავიდეს მეოთხედფინალში, ან თუ ვინმეს მოუწევს ადვილი გზა, მოუწიოთ მესის და რონალდუს, იმიტომ რომ მაგარი იქნება ხალხო, ანუ ლიგის ფინალი რო გვიღირსა მესის და რონალდუს, ის არ ყოფილა დიდი არაფერი, იმიტომ რომ მაშინ არ იყვნენ ჯერ ეგეთი დიდი ფეხბურთელები და მუნდიალის ფინალი მაგათი იქნებოდა საოცრება. ეგ მინდა რა, ვიცი რომ 1%-ია მაგის მოხდენის შანსი, მაგრამ მაგას უგულშემატკივრობ მე პირადად. თქვენ ვისი გასვლა გსურთ მეოთხედფინალში, რა გგონიათ რომ მოხდება, ვის თვლით ფავორიტად, კომენტარებში დაწერეთ და გემშვიდობებით მეოთხედფინალებამდე, ალბათ ან იქამდე თუ რამე საოცრება მოხდა, რომ ვიდეოს გადაღებას საჭიროებდეს, იქამდე გადავიღებ. უბრალოდ რონალდუს თმა შეეხო თუ არა ბურთს და ეგეთი რაღაცები, ძალიან უინტერესო იყო, თორე მინდოდა რომ აკვერიშის ჩამეწერა ვიდეოები. აა და კიდე ერთი ისეთ ყვილი იყო, რომ მესიმ მოიგო თავისი მატჩის საუკეთესო ფეხბურთელის ჯილდო და მაკალისტერს აჩუქა. არ მომხდარა ეგეთი რაღაცა. მოგიყვებით რა მოხდა.
ტვიტერზე ვიღაცა ჩუვაკმა, იმიტომ რომ აპლიკაციაში ხმას რო აძლევ ფეხბურთელს, დიდად გამოდის მერე რა. ხო და ეგრო გამოვიდა დიდად, ეგონა რომ მესი მოიგო, მაგმაჩის თავის ფეხბურთელის ჯილდო და დაპოსტა ეს რომ ნახეთ მესი მოიგო, მაგრამ მე სურათი ნახა რომ მაკალისტერს ეჭირა და ვაიმე ღმერთო, მესი რა ანგელოზიაო, თვითონ მოიგო ჯილდო და მაკალისტერს აჩუქაო. და მე შეამჩნიეს ხალხმა, ვინც ეგ სკრინი ნახა, რომ მესის იმას მენ ოფ ზე მეჩ კი არ უწერია, მაი ვოუთ უწერია თავზე რა, ანუ უბრალოდ დასკრინა ტიპმა ის, რომ თვითონ მისთა მესის ხმა. მარა ამ დროს უკვე გავრცელა 27000 ლაიქი ქონდა რა და ვიღაცა ძალიან არაგულწრფელმა ადამიანმა, იმიტომ რომ ტვიტერმა ხა შეცვალა წესები და პიჩკა ლურჯი შეგიძლია ნებისმიერ აკაუნტზე ნებისმიერი სახელით ქონდეს, თუ გადაიხდი $8. ხო და ვიღაცა ჩუვაკმა თავის აკაუნტს დაუყენა ყატარის მსოფლიო ჩემპიონატის ლოგო და დაარქვა FIFA World Cup statistics თუ რაღაცა, რომ ოფიციალური გვერდი გონებოდა ყველას. და მაგ გვერდზე დაპოსტა ოღონდ ძალიან ჭკვიანურად მოქროფა მესის სკრინი და მაი ვოუთ რო ეწერა, ეგ ჩამოაჭრა თავზე. და დადო ეგრე, რომ ნახეთ მესი მეფე აიღო და მაკალისტერს აჩუქაო. და ერთ შეხედვით რო შეხედე, თუ არის ტვიტერზე რა ხდება, გეგონება რომ ვა FIFA-ს ოფიციალურა page-მა დაპოსტა რომ მესიმ გააჩუქა თავისი MVP-ო. და ეგ ნიუსი უკვე წამოიღო დედამიწაზე არა, ყველა არაგულწრფელმა და ცუდმა წყარომ. ამხანაგებში მილიარდმა ადამიანმა გადმოაზიარა. დაუწერე პოსტი და აუხსენდი სინამდვილეში რა ხდებოდა. მაგის მერე კიდე ერთი 100 პოსტი იყო მაგის გადმოაზიარება. ხო და ერთი რომ არ არის ეს სიმართლე და არ მომხდარა ერთად, მაგრამ მეორე რომ მესის პიროვნებაში რომ ჩაჯდებოდა ეგ, იმიტომ რომ ეგეთ რაღაცა წასულში ლეოს გაკეთებული აქ, როცა 2016 წელს დაასახელეს ან 15-ში ზუსტად არ მახსოვს, კოპა ამერიკას საუკეთესო ფეხბურთელად და ეგ ჯილდო დააბრუნა. ანუ კოპა ამერიკას MVP იდეაში მისის კარიერაში არ აქვს, იმიტომ ერთხელ მისცეს და უკან დააბრუნა. ამიტომ ოღონ მაშინ წაგების გამო დააბრუნა, რომ მე ჩემი ქვეყანა გავყიდებოდა და არ ვიმსახურებოდა რაღაც. ხო და მესის პორტფოლიოში ეგეთი მოვლენა არის, მაგრამ ამ შემთხვევაში არ უქნია ეგ მაკალისტერმა მიიღო თავიდანვე MVP. ამ და სხვა სიღრმისეული ანალიზისთვის შეგიძლიათ რომ გამოიწეროთ არხი, შევხედოთ ამხანაგებში, დაელოთ მომდენო ვიდეოებს და გაწუროთ მესი რონალდუს ფინალი ჩემთან ერთად. დიდი მადლობა ნახვამდის.